მოგესალმებით ყველას, თქვენი მყოფებით არხზე, ახალი სიცოცხლე, ახალი დაბადება ტაროსთან ერთად და დღეს დადგა დრო გავაკეთოთ აგვისტოს თვის საპროგნოზო გაშლა სტიქიების მიხედვით. ნახოთ, როგორი აგვისტო გველოდება თითოეული სტიქიის წარმომადგენელს. ამ დასტით ვნახოთ ზოგადი ფონი. თვის ზოგადი ფონი აგვისტოში, წყლის სტიქიის წარმომადგენლებისთვის, ცეცხლის სტიქიის წარმომადგენლებისთვის, მიწის სტიქიის წარმომადგენლებისთვის და ჰაერის სტიქიის წარმომადგენლებისთვის. თვის ზოგადი ფონი. წყალი, ცეცხლი, მიწა და ჰაერი. ამ დასტით ვნახოთ ფინანსები აგვისტოს თვეში. თითოეული სტიქიისათვის. ფინანსები აგვისტოში წყლის სტიქიის წარმომადგენლებთან, ჰაერის სტიქიის წარმომადგენლებთან, მიწის სტიქიის წარმომადგენლებთან, ჰაერი არა, ეს არის ცეცხლი, წყალი, ცეცხლი, მიწა, ჰაერი. ეს არის ჰაერი. და ბოლოს პირადი ურთიერთობები აგვისტოში თითოეული სტიქიის მიხედვით. აგვისტოში პირადი ურთიერთობები წყლის სტიქიის წარმომადგენლებთან, ცეცხლის სტიქიის წარმომადგენლებთან, მიწის სტიქიის წარმომადგენლებთან და ჰაერის სტიქიის წარმომადგენლებთან. დავიწყოთ ზოგადი ფონი. რვიანი კვერთხები წყლის სტიქიის წარმომადგენლებთან. რვიანი კვერთხები პრინციპში ნიშნავს რაღაცა ახალი ჩანაფიქრების განხორციელებას, ან უпростоრად განხორციელებას უფრო ნაკლებად აქ ვიტყოდი რაღაცნაირად რაღაცა შეზღუდვების გადალახვა მოგინდებათ წყლის სტიქიის წარმომადგენლებს და აი ამას გააკეთებთ რაღაცნაირი ბავშვური სილაღით თითქოს. წყალი ფინანსებთან დაკავშირებით არის აქ კვერთხების ენერგია. კვერთხების ენერგია ნიშნავს იმას, რომ თქვენი ფინანსები და ზოგადად ფოკუსი თქვენი უფრო ძირითადად მიმართული იქნება თქვენს საოჯახო ურთიერთობებსა და საოჯახო საქმეებზე. შეიძლება დაუშვათ ოჯახთან დაკავშირებით დაგჭირდეთ უფრო დიდი რესურსის გამოყოფა, ან პირიქით ოჯახიდან მიიღოთ ფინანსური მხარდაჭერა წყლის სტიქიის წარმომადგენლებმა და პირად ურთიერთობებში 7-იანი კვერთხებია აქ. აქ გვირჩევენ, რომ შეძლოთ და დაიცვათ ბალანსი, დაიცვათ ერთგვარი ემოციური წონასწორობა. ინახეთ როგორი არკანი აქ გამოსახული, ხო? გოგო, რომელიც მედიტირებს და აი აქ მზის წონულის ჩაკრაში, აქ მზე, ხო? ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ აი ამ წონასწორობით, თქვენ ამ შინაგანი ბალანსის მოპოვებით დაიბრუნებთ ჰარმონიას. ესეთი იყო წყლის სტიქია აგვისტოს თვეში. ახლა ვნახოთ ცეცხლის სტიქიასთან რა ხდება. ცეცხლის სტიქია პენტაკლების დედოფალი, ხმლების დედოფალი და თასების პაჟი. ცეცხლთან ხდება რა? პენტაკლების დედოფლის ნაწილში ზოგადი ფონი არის ის, რომ ცეცხლის სტიქია ძირითადად აქცენტირებული იქნება ფინანსებზე. და აი აქ ფინანსებთან მიმართებაშიც ამოვიდა ხმლების დედოფალი. ანუ თქვენთვის რაღაცა გრძელვადიანი სტრატეგიების მონიშნის პერიოდია ცეცხლის სტიქიის წარმომადგენლებთან და ასევე გარკვეულ ნაწილში დიდი ყურადღება დაეთმობა ასევე საოჯახო ან ბიზნეს ან ოჯახთან დაკავშირებულ საკითხებს. ზოგად ფონში ესეც შეიძლება რომ იყოს. რაც შეეხება ურთიერთობებთან მიმართებაში აქ არის პაჟი, თასების, აქ ცოტა გაურებული ენერგიები შეიძლება ჩავთვალოთ, აქ რაღაცა ჩამოუყალიბებელი
სიტუაციები, რომელიც სადღაც შუაგზაშია რა, არც იქით მიდის, არც აქეთ თითქოს ესეთი სიტუაცია არის ცეცხლის სტიქიის წარმომადგენლებთან. ახლა ვნახოთ მიწასთან რა ხდება. მიწის სტიქიის წარმომადგენლები აგვისტოს თვეში დაასრულებენ ერთგვარ თვითგვემას, შეიძლება ითქვას და თითქოს დაიწყება მათთვის პერიოდი, როდესაც ისევ აიღებენ ხმალს ხელში და ისევ გააგრძელებენ ბრძოლას. ანუ აგვისტო მიწის სტიქიის წარმომადგენლებისთვის ძალიან აქტიური პერიოდი იქნება. ანუ აქ თქვენ აღარ გექნებათ სიტუაცია, როდესაც შინაგანად შეიძლება ისევ გქონდეთ ეს განცდა ემოციური არასტაბილურობის, თუმცა აქ არის უკვე მოცემულობა, როცა უკვე ხვდები, რომ მარტო ჩემ თავზე უნდა გავაკეთო აქცენტი და ორიენტირი და დანარჩენი ყველა და ყველაფერი უნდა გავუშვა ჩემი სივრციდან. 4-იანი პენტაკლები არის აქ ფინანსებთან მიმართებაში. აქ დაზოგეთ ფინანსები მიწის სტიქიის წარმომადგენლებმა, გაფლანგავთ, რავის ზედმეტს, რაფერს, მისცემთ. მით უფრო თუ არ იმსახურებს კიდე. და თუ იმსახურებს, მიეცით მხოლოდ იმდენი, რამდენსაც იმსახურებს. არც მეტი და არც ნაკლები. პირად ურთიერთობებში აქ არის 10-იანი ხმლების ენერგია, აქ არის მოცემულობა მიწის სტიქიის წარმომადგენლებთან, როცა უკვე თქვენ გადაწყვეტთ, რომ სიტუაციები ან ადამიანები ან გარემოებები რაც უკვე გთრგუნავთ და გტკენთ, დრო არ გაუშვათ. და ამას გააკეთებთ და შეძლებთ ძალიან კარგად. ეს არის მიწა და ბოლოს ჰაერთან ნახოთ რა ხდება. ჰაერი. ზოგადი ფონი ჰაერთან მიმართებაში არის კვერთხების დედოფალი. კვერთხების დედოფალი აქ არის მოცემულობა ჰაერის სტიქიის წარმომადგენლებთან, როცა რაღაცებს დაგეგმავთ, რაღაცებთან მიმართებაში გადაწყვიტავთ, რომ ცოტა გრძელვადიანი პერსპექტივები უნდა დასახოთ, თუმცა აქ ფინანსებს რასაც უყურებ, ხო, ორიანი ხმლების ენერგია ამოდის, ანუ ცოტა გაურკვეველი სიტუაცია. ამიტომ ჩქარი ენერგია აქ ჰაერისთვის, მაგრამ მე სამყაროსეულად მოდის შეფერხებები და ჯობია რომ კარგად დაფიქრდეთ, მანამ სანამ რაღაც კონკრეტულ გადაწყვეტილებას მიიღებთ და თუ მით უფრო თუ ეს გადაწყვეტილება უკავშირდება ფინანსებს და მატერიალურ საკითხებს. რაც შეეხება პირად ურთიერთობებს ჰაერის სტიქიის წარმომადგენლებთან, აქ არის 9-იანი კვერთხების ენერგია. თითქოს გაგიჩნდებათ აგვისტოში განცდა, რომ ყველა სირთულე და ყველა გამოწვევა რაც გქონდათ, უკან მოიტოვეთ და დროა რომ გაიხედოთ წინ. ესეთია ისედაც კვერთხების დედოფლის ენერგია, რომელიც უკან არასდროს არ იყურება, მუდმივად იყურება წინ ყველანაირი სირთულის მიუხედავად და არის თქვენ არ ახართ ამ შემთხვევაში ჰაერის სტიქიის წარმომადგენლები გამონაკლისები. ესეთი იყო ჩვენი აგვისტოს თვის გაშლა სტიქიების მიხედვით. მე იმედი მაქვს, რომ მოგეწონათ და რეზონირდა. გელოდებით ყველას კომენტარებში და ასევე რა დამიწერეთ იცი. წინა თვეების გაშლებს თუ უყურებთ, რამდენად გაქვთ პატარა სტატისტიკასავით გაკეთებული, რეზონირებს თუ არა ეს გაშლები თქვენ შემთხვევაში. იმიტომ რომ პირად კონსულტაციაზე ადამიანები მოდიან ხოლმე ჩემთან და მეკითხებიან, რამდენად ხდება თქვენი გაშლები, რამდენად სიტყვას გამოვიყენებ ესეც, რასაც მწერ, რამდენად არ ტყამთ. ესეთი კითხვა იყო ამას წინათ. რა ვადაზეშლით და რაღაც ესეთი უცნაური კითხვები ხალხო, ანუ ჯერ ერთი მერანერით უნდა გითხრათ, ვაშლს კი არ ვყიდი, რო გითხრათ, კაი ვაშლია თუ ცუდი ვაშლია. თქვენ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, მოხვალთ თუ არ ჩემთან კონსულტაციაზე, ერთი ეს და მეორე, რამდენად არ ტყამთ, ეგეთ ჯერ ერთი კითხვა არის რაღაცა ძალიან უცნაური და ჩემი აზრით არაეთიკური, მაგრამ მაგასაც რო დავიდავანებოთ. რა ვიცი, ჩახედეთ გვერდზე რამდენი გამოხმაურება და რამდენი უკავშირია და მე მაინც დარწმუნდებით ვარ ტყამ თუ ენერგიას ვკითხულობ. ერთი რამ მინდა იცოდეთ ძალიან კარგად, რომ მე არ ვმკითხავობ, მე ვკითხულობ ენერგიას. ეს სხვადასხვა რაღაცაა. და მკითხავებს არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, ყველამ თავის გზაზე იაროს, მე პრობლემა არ მაქვს, მაგრამ სულ სხვა ენერგიის კითხვა და სულ სხვა მკითხაობა, ალთას და ბალთას რო რაღაცაებს ურახუნებ. ეს იყო ჩემი ბოლო კომენტარი. კარგად ბრძანდებოდეთ.